Partia ma girchi meti თავისუფლება და დროა მათივე შექმნილ ვებ გვერდზე მონაჯი ძალოვანებისა და ყოფილი მაღალჩინოსნების შესახებ ინფორმაცია განათავსეს. Მათ შორის არიან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გამომძიებლები, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, მოსამართლე, პროკურორი და სხვები. Როგორც დღეს განაცხადეს, განახლებული ის პრეზენტაცია ყოველ სამშაბათს მოხდება და მათივე თქმით საელჩოებს მუდმივ რეჟიმში გადაეგზავნებათ. Ორი პარტიის პროექტს აკრიტიკებს ოპოზიციის ნაწილი და ხელისუფლების წარმომადგენლები. Ისინი ინიციატივის ავტორებს შეხვედრები შექმნეს და ლინჩის წესით ადამიანების გასავარტლების ცდილობაში ადანაშაულებენ. Დავიწყეთ პროექტი მონაჯი, რომლის მიზანიც არის იმ ადამიანების გამოყვანა ჩრდილოეთიდან, რომლებიც დღეს ემსახურებიან სისტემას. Ჩართული არიან ანტიდასავალ კამპანიაში, ან ახალისებრი მონაწილეობენ ძალადობაში, ან მონაწილეობას იღებენ პოლიტიკურ ანგარიშწოვებაში და ასე შემდეგ. ეს არიან ადამიანები, რომლებიც არ ჩანან, აკეთებენ სხვადასხვა ტიპის ბნელ საქმეებს და თავისი ამქმედებებით ხელს უშლიან საბოლოო ჯამში ამ ქვეყნის განვითარებას და დასავლურ ინტეგრაციას. მომენტიდან, როდესაც გამოცხადდა პროექტი, შესაბამისად, ყველა ის ადამიანი, ვინც შესული არის სიაში, ერთი არის მკაცრად იმ კრიტერიუმების მიხედვით, რომელიც ჩვენ დავასახელეთ. ეს არის პრაქტიკულად რუსული პროპაგანდის, რუსული საქმის კეთება, შესრულება საქართველოში და მეორე არის ყველა იმ მოვლენასთან დაკავშირებული, რომელიც ამ კვირაში იყო განვითარებული. ჩვენ და სამწუხაროდ გაიზრდება არა იმიტომ, რომ ეს ჩვენ გვინდა, არამედ იმიტომ, რომ ვხედავთ ნიშანს ჯერჯერობით, რომ ის ხალხი, რომელიც ამ საქმეებს ჩადის, გაჩერდება. ამიტომ ჩვენ დიახ, ყოველ კვირეულად ჩვენ გვექნება მონიტორინგი, გამოიკვეთება ეს ადამიანები, ვინც ჩამოთვლილ კრიტერიუმებს, ანუ რუსული საქმის კეთებას, ადამიანის უფლების დარღვას და ასე შემდეგ და აკმაყოფილებს, შემდეგ ბორდის ხდომაზე იქნება განხილული. Მე ეს პლატფორმა და ეს აზრი არ მომწონს, იმიტომ რომ რისი მიღწევა უნდათ ამით არ ვიცი და თან რა ვქნა ახლა, როგორც უნდა ყველამ გამიგოს, რუსეთი და რო ფული გერიცხება და თან სოლიდური თანხა, თან ძალიან გაუგებარი თანხა და იმპულს იღებ და მე ვითომც არაფერი და კიდევ სხვა შედავები რუსეთთან რაღაცების გამო ეს შემცოდა გაუგებარია. არ რა ვქნა, ჩემთვის ეს არის ძალიან გაუგებარი და ეს პლატფორმა ჩემთვის იმდენი საქმეა პოლიტიკაში, იმდენი რამეზეა საკრიტიკებელი ხელისუფლება, იმდენი ვინმე შეიძლება ვამხილოთ, მაგრამ არა ამ ფორმით, რომელიც არ ცოტა გაუგებარია. ოპოზიცია, რომელიც შურის ძიებით აპირებს არჩევნებზე გავა და გასვლას, ის წააგებს არჩევნებს. და ჩვენ ზოგადად 30 წელი შურის ძიებით ცხოვრობთ და თუ ეს გვინდა წე, ასე ვთქვათ, გავგლიჯოთ. აი ესეთი გაუაზრებელი ინიციატივები არ უნდა კეთდებოდეს. მით უმეტეს, როცა ვიღაცას პრეტენზია აქვს, უკეთესი სასამართლო უნდა ჰქონდეს და ფაქტორ ლინჩის წესის პრინციპებია ჩადებული ამ ყველაფერში. Და ერთ-ერთი შეიძლება ახსნა ეს ყველაფერი არის ის, რომ უბრალოდ მოსყიდულები არიან და უნდათ ოპოზიცია დააზიანონ ასეთ ინიციატივები. ჯაფარიძემ და ხოშტარიამ, რომ სხვანაირად ლოიკური ახს, ან სრულიასრულები არიან და ვეხვდებიან რას აკეთებენ, ან უბრალოდ ქართულოსნების დაკვეთას ასრულებენ. Საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, ვინ არიან ჯაფარიძე და ხოშტარია. ხო, ორივე არის აგენტი. ორივე არის უცხოელი აგენტი და მათ შორის შეგახსენებთ, რომ ხოშტარია დღემდე რუსეთის სამხედრო ბიუჯეტიდან იღებს ოფიციალურად დაფინანსებას. თან ვისინი ლაბარაკებიან ვიღაც სხვის ისა მონობაზე და შემდეგ, ხო? ჩვეულებრივი აგენტები არიან, ეს საზოგადოება მიცის, ამიტომ დარჩებიან იმ 1% რეიტინგზე, რომელიც დღესაც აქვს.